сегодня там проговорили, мы сядем все, кто... Платите никакого, ни копейки. А мы продаемся перед глазами. Мы же не слепые, вы не знаете. Ნიშნულოვანი დღე არის 7-8-ის განმავლობაში მოსახლეობას წყალი არ მიეწოდება და დღეს აღდგა წყლის მიწოდება. ალგეთის თემის 4 სოფელს მიეწოდება უკვე წყალი. უახლოეს მომავალში კიდე რამოდენიმე სოფელიც მომარაგდება წყლით და ამისათვის დიდი მადლობა რუსთავ წყალს. წყალი 7-8 თვე ზუსტად არ მოდის. ჩვენი გუბერნატორი მოვიდა, თქვა დღემდე პრობლემა არ იქნება წყალი. ხოველ დღე მოვარ.